Ორიგინალი. მოგესალმებით, ბიტ მეგობრე, დღეს ჩვენ გავაკეთეთ მიმოხილვა ძალიან მაგა კლავიატურა მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ მიმოხილვას გავუკეთებ ძალიან მაგარ კლავიატურას. ვერ ვარ, ლამაზია, ნახეთ. გაჩერდი რა. ბიჭო, რა მეს დღეს გამიჩით, რა? აიო, რა მოსწონს, ვერ მისწონს ჩემს. ეს ხო ტიპე მარეს რა გიხარეს, უნდა გამატარო. ზო, მერე ბიძაშვილს დაგიგე, მომიგვა, რა ჩამოვიდა და ეს ჩამოვიდა. მე ბიძაშვილის ის ვა? აი, ბიჭო, რა ისე? შენია? ნო. ათივედო? ათია. ათივერ აი. გერაფერია. ჩვენები ხო არ გინახავსო? ვინა თუ ის გიორგი ჩვენი კლასელებიტო? ჰო. ის ხო იცი გიორგი? ეგ მე ვარ თო. აბოკა. რა ჯდება ბაში? გსნობთ? კი, მუხს. კი. კარგია. ცნები შეტევა აქ. არა. ბიჭო, მეცინება და ვერ იმასქენი, მის თქვა მინდა და ეს სულ მეტანში ვატკო. არა, ეს სული არის. ნერვული შეტევა. მომისმე. სახში მივალ და ცოლი მეჩხუბება უსაქმროა. საზღვარგარეთ დავაპირე წესწასვლა. ვიღაცამ ჯადო გამიკეთა COVID-19. ვეძებე ვერ საზღვრიპოვე. ძალიან ცუდად მაქვს საქმე. კაროჩი, მოკლედ კარგი. აა ჩვენ და ზრა იყვია რა. მომავალი უნდა მითხრა რა. მომავალი უნდა მითხრა. შენ უნდა მიშველა. ოო, ბორია გადაი, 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 ბორია. ისო პარეს. ბორია კი ჩასახავში ცხოვრობს ეგ. გაიდა. ბორია გადაი, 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 ბორია, ბორია, ბორია. ისო პარეს. როგორ არის მაგას არ მომგეთანეთ? და ох, Боречка, Боря, Боря, гадай, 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 Боря, Боря. Боря. И что, Боря? Боря, როგორ არის, ჩასახვევი ცხოვრობ, მე სადაც მომდევ, გადაიმეთქი, რა გადადის, ბიჭო, გაგმა. გადაი. გადაი. Боря, Боря, Боречка, гадай, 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 гадай. А, чего это?